12 დეკემბერს ოპტიკური კომპანია რონიკოს რიგით 23 ფილიალი საბურთალოზა სიტი მოლში გაიხსნა. აქ მსოფლიო ბრენდების მზის სათვალეებისა და ოპტიკური ჩარჩოების ყველაზე მრავალფეროვანი არჩევანი დაგვხვდებათ. მაღალი კატეგორიის სათვალეების აქსესუარებში სასურველი არჩევანის გაკეთება მარტივია. აქ არის წარმოდგენილი მაგალითად Ray-Ban-ის და Ferrari-ის კოლაბორაციული მოდელები, რომელიც არის ძალიან სიახლე და ლიმიტირებული გამოშვება. ასევე არის Marius Morelis ფრანგული ბრენდი, რომელიც არის ასევე სიახლე წარმოდგენილი და რა თქმა უნდა ბრენდები, რომელიც ხალხს უყვარს, მოწინავე და ლიდერი არის ქსელურად. ეს არის George Pirelli, Dolce Gabbana, Prada, Shoppa, Persoli, რომელიც უკვე ხალხმა შეიყვარა და რაც მთავარია და რაც მინდა აღვნიშნო, ეს ახალწლო ექსკლუზივ მოდელებად არის წარმოდგენილი ჩვენს კონკრეტულ ფილიალში. ოპტიკური ტენდენცია წელს განსაკუთრებულად მრავალფეროვანი და საინტერესოა რონიკოს სალონების ქსელში. აქ 10 დეკემბრიდან საახალწლო აქცია დაიწყო. კომპანია მომხმარებელს 2020 წლის მოახლოებას განსაკუთრებული შეთავაზებით ულოცავს. ამ ლამაზ თარიღთან დაკავშირებით კომპანია გთავაზობთ გაიორ მაგოთფას დაკლება, გაუკეთოთ მეტი საახალწლო საჩუ ქარი საკუთარ თავს, ძვირფას ადამიანს და გასცეთ მეტი დაუვიწყარი ემოცია. ახალი წელი ხომ დაუვიწყარი მომენტების, ჩადოსნური სურვილების, სასურველი საჩუქრების, მოკლედ საუკეთესო ემოციების პერიოდია. მოდით 2020 წელს თავად გახდეთ ამ ემოციების შემქმნელები. ეწვიეთ რონიკოს მაღაზია თაქსელს და გახსოვდეთ სათვალე რონიკოსგან საუკეთესო საახალწლო საჩუქარია. რონიკოსთან ერთად უკეთესად ხედავთ და შესანიშნავად გამოიყურებით. ყველასათვის საყვარელი მსოფლიო ბრენდები რონიკოს მაღაზიებში შეგიძლიათ წლის ბოლოს საუკეთესო ფასად შეიძინოთ. და ბოლოს, დამეთანხმებით, ტრენდული სათვალე რონიკოსგან ყველაზე სასურველი საახალწლო საჩუქარია.